მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. რას ელოდებით კონკრეტული პიროვნებისგან? ვინ გგონიათ? და სინოდვილეში ვინ არის? ანუ რას ელოდებით კონკრეტული პიროვნებისგან და რა შეგრჩებათ ხელში? აი ესე. ვნახოთ აბა, ტარო გაიშლება თქვენთვის სამ ვარიანტად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ მის მინეთ შეიძლება თქვენი ღვთის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. სამ ვარიანტად გაიშლება. ესე იგი, ჩვენ ასე გავაკეთოთ. აი აქ ხედავთ. სამი ვარიანტია თქვენთვის. აქეთენ ცოტაა ხო? აი ესე შევავსოთ. აი ესე. აი ესე გავათანაბროთ. პირველი, მეორე და მესამე. ჩაიფიქრეთ პიროვნება. ვინ გონიათ სინამდვილეში, რას ელოდებით კონკრეტული პიროვნებისგან და რა შეგრჩებათ ხელში? ან ვინ შეგრჩებათ ხელში? პირველი, მეორე და მესამე. პირველი ვარიანტი. ნახოთ აბა, რას ელოდებით კონკრეტული პიროვნებისგან? როგორი გონიათ ეს პიროვნება და ვინ შეგრჩებათ ხელში? თქვენი გრძნობები ჩანს ამ პიროვნებასთან? ამ ეტაპზე ჩანს ცოტა ისეთი დისტანციური ურთიერთობა ინტიმის გარეშე. მოგწონთ ერთმანეთი, სურვილი გაქვთ შეხვედრის, ერთმანეთთან შეხვედრის, მაგრამ არის რაღაცა მანძილი, რაც გაშორებთ ერთმანეთისგან. სამყარო თითქოს ხელს გიწყობთ. შეიძლება ხელს გიწყობთ, იმიტომ რომ თქვენ ეს უნდა გაიაროთ, ეს როგორც ცხოვრებისეული გაკვეთილი, ან გიწყობთ ხელს, რომ თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. საინტერესოა, ხო? აბა ვნახოთ ერთი. დავიხმაროთ ახლა ეს წრიული ტარო. რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? ვინ არის? რა გრძნობებით არის? რა გრძნობებით იქნება უფრო სწორად? რა გრძნობებით შემოდის ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში? რა გრძნობებით შემოდის? ნახეთ. თქვენზე ფიქრობს, დაინტერესებულია თქვენით, დარდობს. ძალიან უნდა თქვენთან ყოფნა, თქვენ სიახლოვეს ყოფნა. მისი ნამდვილი სახე ვნახოთ. არა, არა, ჯერ ვნახოთ ვინ გგონიათ. ვინ გგონიათ ვნახოთ. ვინ გგონიათ. ნახეთ. თქვენ გგონიათ, რომ ეს არის ბედი თქვენი. და რომ მასთან ბედნიერი იქნებით და რომ ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი ურთიერთობა გამოჩნდა აქ. დისტანციური ურთიერთობა ჩანს, როგორც გითხარით, და ძალიან კარგი გაგება. ძალიან კარგი გაგება. აი, საინტერესოა, ინტიმის მერეც ესე იქნებით, აი ინტიმური ერთად რო იქნებით. ან და თუნდაც ინტიმის გარეშე, ოღონდაც ახლოს გაცნობით. აქ ჩანს თითქოს სოციალურ ქსელში თუ რაღაცა დისტანციური ურთიერთობა ჩანს, ინფორმაციული გაცვლა, გამოცვლა, ინფორმაციული. თქვენი შეხვედრა. ნახოთ აბა თქვენი შეხვედრა, პერსპექტივა, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. რაღაცა პერიოდი მოცდა მოგიწევთ მასაც და თქვენს. და ნახოთ ეს პიროვნება. ვინ გგონიათ თქვენ? ვინ გგონიათ ეს პიროვნება? თქვენ გგონიათ შეყვარებული? კი ბატონო. და სინამდვილეში მისი გრძნობები ვნახოთ. სინამდვილეში მისი გრძნობები. ნუ პრინციპში აი აქ ჩანს, აქ ხო გამოჩნდა. ნახეთ, აი აქ მისი ფიქრი თქვენზე. მისი ფიქრი თქვენზე. ნახოთ. ეხლა შეიძლება ფიქრობდეს პიროვნება ორი მიმართულებით. ერთი ხორციელი სურვილი ქონდეს მას და მეორე სულიერი მენტალურ დონეზე მოსწონდეთ და უყვარდეთ. ნახოთ ახლა ამ ადამიანს თქვენ როგორ უყარხართ. როგორ
როგორ უნდა თქვენთან ურთიერთობა? თქვენ გონიათ, რომ ამ პიროვნებას უარხართ, კი ბატონო, ამოდის თასების მეფე, აი? ამოდის თასების მეფე. სინამდვილეში როგორ უყარხართ ამ პიროვნებას? სინამდვილეში როგორ უყარხართ? ეს არის შეუმდგარი პიროვნება, ზოგადად აი ასე. ეს არის შეუმდგარი პიროვნება, ჩამოუყალიბებელი პიროვნება გზნობებში და დიდად რაღაც კოშკებს ნუააგებთ და ოცნებებში ნუგადავარდებით ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. მისი გრძნობები არ არის სარწმუნო, მისი გრძნობები არ არის სანდო. შეიძლება ითქვას, რომ დისტანციურად უფრო კარგად გამოგდით საქმე, ვიდრე თქვენი ურთიერთობა აეწყობა და დაუშვათ უფრო ახლოს, რომ ახლოდან რომ გენახათ ეს პიროვნება და ახლო ურთიერთობაში რომ ყოფილიყავით. დისტანციურად უფრო კარგი ტკბილი ურთიერთობა ჩანს. და ვნახოთ ახლა პერსპექტივა, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ამოდის ხმალი, ხმლები ამოდის, ჩემო კარგო, ხმლის რაინდი. ეს არის პიროვნება, ცოტა არ იყოს, მედალს ხო ორი მხარი აქვს, ერთი და მეორე, ხო? თქვენ ხედავთ ამ პიროვნებას და იცნობთ მარტო ერთი მხრიდან. მეორე მხარი, რომელიც ამ პიროვნებას გააჩნია, ეს არის თქვენთვის უცნობი. და ალბათ დადგება დრო, როცა თქვენ გაიგებთ და დაინახავთ მის მეორე მხარესაც. ეს არის პირველი ვარიანტი. და მინდა გითხრათ, რომ ის მეორე მხარე თქვენთვის ფრიად არასასურველი იქნება და არასასურველი აღმოჩნდება. ხო. ახლა მეორე ვარიანტი. ესე იგი, რას ელოდებით კონკრეტული პიროვნებისგან და რა შექმნათ ხელში? ჯერ ვნახოთ აბა ის პიროვნება, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. ჩაფიქრებული პიროვნება რა ხდება? ეს უკვე მარი. ამით დასტები. აი, ასე მოვატრიალო ჩემკენ. აი, ესე. მინახეთ. პიროვნება ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. პიროვნების სურვილი ჩანს თქვენს მიმართ, ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ თქვენთან იყოს ახლოს, ისე როგორც მას სურს. გულში. აბა ვნახოთ ერთი ვნახოთ. ამ პიროვნების გრძნობა, გრძნობები თქვენს მიმართ ეხლა. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ესე იგი, საუბრობთ თემაზე, რას ელოდებით კონკრეტული პიროვნებისგან და რა შექმნათ ხელში სინამდვილეში. პიროვნების გრძნობები ჩანს თქვენს მიმართ. მაგრამ იცით რა არის, თქვენ ამ პიროვნებასთან რაღაცა პერიოდი უკვე ხართ და იყავით და ეხლაც ხართ. ადრე უფრო იყო გზნობებით თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ ეხლა. ეხლა. წყალქვეშა დინებები, შესუსტება გზნობების. აშკარა. და ვნახოთ აბა რა შექმნათ ხელში. რა შექმნათ ხელში? პიროვნება გამოდის თქვენთან მიმართებაში გამარჯვებული. და თქვენ? თქვენ დასუსტებული. აქ ამოვიდა კვერთხების დედოფალი, რომელიც მარცხნივარი გადახრილი. ეს ნიშნავს, რომ დასუსტებული. ანუ იყო დრო, რომ ეს კვერთხების დედოფალი, რომელიც უყვარდა ამ პიროვნებას, იყო მართლა დედოფალი მისთვის, მაგრამ ეხლა ჩანს, რომ იგი დასუსტებული მის თვალში. ანუ რისი თქმა მინდა? ინტერესი ამ ორ ადამიანს შორის, ურთიერთობის ინტერესი აღარ არის ისეთი მუხტით, როგორც ადრე იყო. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ურთიერთობის განვითარება. მოდით აქ გავჩერდეთ, კარგით, აქ გავჩერდეთ, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც დაინახავთ, როგორ განვითარდება ურთიერთობა. ეს იყო მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. პიროვნება, რომელიც არის თქვენ ცხოვრებაში,
რატომ არის ეს განცდებში? განცდებში რო გონია დამთავრდა ყველაფერი და დასრულდა ყველაფერი და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა თქვენი გრძნობები, უბრალოდ სწორად მისი გრძნობები თქვენს მიმართ ეხლა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ეხლა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ეხლა. ურთიერთობა დასრულდა, დასრულებისკენ მიდის. აი აქეთკენ. დასრულებისკენ მიდის ურთიერთობა. ვნახოთ შემოტრიალება და განახლება ურთიერთობის ამდენად არის პერსპექტივა. არის პერსპექტივა. ეს იქნება ნამდვილი ღვთისმადლი. მაგრამ რაღაცა პერიოდი შეიძლება 1-2 შეხვედრა იყოს. შემდეგ ეს სიტუაცია თქვენ უნდა გამოიყენოთ და უნდა განავითაროთ. არ უნდა მისცეთ საშუალება, რომ შეწყდეს ეს ურთიერთობა, გესმით? აქაც ისევე როგორც წინა ორ ვარიანტში, პიროვნება ჩანს, შეუმდგარი, რაღაც ცანცარა, არასერიოზული, მოფლირტავე, აი ესეთი, რომელსაც უნდა მხოლოდ გართობა, თავისუფალი სექსი, ასე ვთქვათ. ვნახოთ თქვენ ამ სიტუაციაში. თქვენ ამ სიტუაციაში ჩანხართ ემოციებში, ტუზის თასები ამოვიდა, ეჭვიანობა ამოვიდა, ღალატი ამოვიდა და პიროვნების აი მუხტი, რაც ქონდა ადრე თქვენს მიმართ ინტერესი და რაღაცა, დაცემულია ეს მუხტი. ასე რომ ყოფილიყო, სულ სხვა იქნებოდა, მაგრამ არის ამოტრიალებული. საერთოდ ინტერესი ამ ურთიერთობის მიმართ არის ძალიან დაბალი. აი ესეთი იყო ინფორმაცია, როგორც ხედავთ, აბსოლუტურად შეულამაზებელი, დაუმონტაჟებელი ვიდეო აიტვირთება YouTube-ზე თქვენთვის. თქვენს თვალწინ ამოვიღე არკანები. ეს იყო საჯარო გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. მაინც გულს ნუ გაიტეხთ, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა, თქვენ ძალიან ბევრნი ხართ, ტაროკი ერთი. აი როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ჩემი არხი გამოწერილი აქვს უკვე თითქმის 10000 ადამიანს. 10000 გამომწერი მყავს უკვე, წარმოგიდგენიათ. და ამ 10000 ადამიანზე რანაირად შეიძლება რომ რეზონირდეს ეს ინფორმაცია ყველაზე, ხო? ზოგს ასეთი ისტორია აქვს, ზოგს ისეთი ისტორია აქვს, ზოგს ასეთი პირად ცხოვრება, ზოგს ისეთი. უბრალოდ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ალღოთი, ვისე იყოს საუბარი. პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. არ არის აუცილებელი, რომ ეს თქვენზე რეზონირდეს. თუ თქვენთან არ არის მისადაგებული თქვენ სიტუაციაში, მაშინ უსულ სხვა არის. მაშინ არ მიესადაგება და არც რეზონირდება, ხო? ამიტომ არ განიცადოთ არც ერთი ინფორმაცია, კიდაც ეხლა და კიდაც სხვა დროს. ეს არის ზოგადი გაშლა და თანაც საერთოდ ყველასთვის გაიშალა ეს ტარო იმ 10000 გამომწერისთვის, ვინც გამოიწერა ტაროს არხი. ეცით რა არის ეხლა ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, კი, როგორ არა. მაგრამ როცა ვამბობ რაღაცა ისტორიას, მოკლე ისტორიას, რომ წარსულში ესე იყავით, ეხლა ესე ხართ და მომავალში ესე იქნებით. თქვენ თვითონ ხო უნდა მიხვდეთ, რომ ეს თქვენზე არ არის. ხო? აი რაღაცა ეს. დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ პირადად ტაროს გაშლის შემთხვევაში, პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მემესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დაასახელებთ თემას, რა თემაზე უნდა ვისაუბროთ. დავიწყებ ტაროს გაშლას და აი მერე უკვე ჩაკითხვები იწყება. მერე უნდა ჩაიკითხოთ თქვენც, მეც და უნდა მივიდეთ აი იმ
ძირითად ინფორმაციამდე, რაც გაინტერესებთ. მაგალითად, პიროვნება შენარჩუნდება თუ არა ურთიერთობაში, გასვლას აპირებს თუ არა, დაოჯახებით განვითარდება და დაგვირგვინდება თუ არა ეს ურთიერთობა და ათასი შეკითხვები აქვთ შენ კითხველებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.